ჩემო ოქროებო, ძალიან მოკლე გამოხმაურებას გავაკეთებ. მოკლედ ყაველაშვილი გამოსულა კაცო მაღალი ტრიბუნიდან. ეხა თქვენ აზზე ხართ კაცო გაეროში იყო და იქ რაღაცა თქვა თურმე გაეროში. და შვიდობის სახელით გამოვიდა. ვინც მოусმინა, მე არ მომისმენია, მე ვერ გავუძლებდი მაგას გული მაქვს. ძალიან სუსტი, იმდენი ომის ნახველი ვარ, რომ ამ ხელა მშვიდობის სიტყვას რა ვიცი რა როგორ ავიტანდი, მაგრამ ვინც უყურა, ამ გამოსვლას თურმე ატირდა და იქ უთქვიათ ნობელის კომიტეტში სად ვიყავით ამდენი ხანი არ ვიცოდით თუ რა მშვიდობის სახელით დავაჯვამდით თავზეო და იმარი დააჯვეს თავს თურმე სუნი აქმცემს საფრანგეთში. აი ხუმრობა გვერდზე იყოს, მაგრამ ქართული ოცნების მთელი პროპაგანდა გადართულია იმაზე ყაველაშვილის სახელი როგორ განადიდონდა. ძეგლი დადგეს ერეკლე მეფის, ყაველაშვილის სიფათი აქვს სულ და იმას ერეკლე მეფის არაფერი არ ცხია. ხო და რა ვიცი რა, ვიყვარ ხარ ბატონო პრეზიდენტო, მაგარი ხარ, მაგრამ თამაშო ფუტბალს, თურქეთის პრეზიდენტს ყვაყურებია საქართველოში მაგარი ფუტბალი და ახლა ამერიკის პრეზიდენტთან უთქვია იქ ამას უთქვია ამერიკის პრეზიდენტთან რომ დროაო კაცო მოვჩეთო ამ გაბუტიაობას თამაშო და მოდი გადავტვირთოთო, მივაჭიროთ და გადავტვირთო იმას უთქვია რომ ხო აუცილებლად გადავხედაო შენ წინადადებასო და მოკლედ ჩვენ ყორიფე გვყავს და არ ვიცით რა და შეიკავეთ ის ვისაც არ მოგწონთ მაგის თავზე დაჯმული სუნი რა პრეზიდენტი ყავს მაგარი რა მსოფლიოს აშინებს თავისი მშვიდობით რა ბიძინა ივანიშვილის ის არა თოჯინა